ცერნის ლაბორატორია არის შვეიცარიაში. ეს არის წრიული ლაბორატორია, რომელიც არის 27 კილომეტრის. აქ აჯახებენ ელექტრონებს და პროტონებს, რათა აღმოაჩინონ ის ნაწილაკები, რომელიც მათ ჯერ არ აქვთ აღმოჩენილი. იყო ერთი გიდი, ასე ვთქვათ, ქართველი ირაკლი მინაშვილი და მიქსტორი, რომლებმაც გვანახეს ერთ-ერთი ქართველთა საექსპერიმენტო ადგილი, რომელსაც ერქვა ატლასი, აგვიხსნეს თუ რა ევალებოდა ამ ატლასს და რას შვებოდა საინტერესოს ამ ექსპერიმენტში. ანუ ჩემი დამოკიდებულება ფიზიკაზე საგრძნობლად შეიცვალა. მივხვდი, რომ მისი ამოუწურავი თემები ადამიანს, ნებისმიერ ადამიანს გახდის ისეთ ცნობის მოყვარეს, რომ დაიწყოს ფიზიკის საფუძვლიანი შესწავლა. მე ვაპირებ, რომ წავიდე ცერნში, იმიტომ რომ ძალიან მინდა შევისწავლო ის, რაც იქ ხდება. მე ზუსტად არ ვიცი ეხა ყველაფერი ცერნის შესახებ, რაც ქართველებმა ამიხსნეს, ეს იყო დაახლოებით 20% და მინდა ვიმუშაო ატლასის საექსპერიმენტო ადგილას, სადაც ქართველთა 90% მუშაობს.